Moin, salut, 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 YouTuber salut, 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 video salut, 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 Barchi Aris, Schwadas Hostilis. Moglet, Gandina Rikidandro, Hitas Schekneli Aris, Kongratuli Bord Italien, die Dimad Lobamas, Imitoro. Mathlad ძალიან მაგარი ტრენდი შემოიტანა ჰიტამ, მართლა ძალიან მაგარი. Პირველი არის ჰიტა, რომლის ვიდეოებსაც რო გითხრათ, რომ ბერს უყურებთ თქო, არა, მაგრამ უყურებ. როგორი არხი აქვს ეხა ჰიტას? ჰიტას არხი არ არის არც გეიმინგთან დაკავშირებული, ანუ ჩემგან არის სრულიად განსხვავებული არხი, ისევე როგორც არხები 90% აქ. მაგრამ ძალიან კარგი ვიდეოები აქვს, ძალიან შეაძლებს ხოლმე შემეცნების ვიდეოებსაც ძალიან მომწონს, იმიტომ რომ მსგავსი სტილის ვიდეოები ფიქრობ რომ არის მომავალი ქართული YouTube-ის და მოდით ჰიტას პირდაპირ ჩავსვავ ბეში, ნუ ეს და თავიდან და შემდეგ დროდადრო რა თქმა უნდა გადავანაწილებთ და ანუ მე უკვე შევცვლით რა დროდადრო მაგას რა თქმა უნდა განახლებთ. შემდეგი არის ზიპერი, ზიპო, სხვათა შორის ამ იმაზე რა ქვია, ზიპერზე ვიდეოს მაგ გადაღებული მისი Mustang-ი და ბატონინგი Forza-ში. რაც საკმაოდ კარგი ვიდეო გამოდა, ალბათ იმის გამო რომ thumbnail-ში მის სურათი მესვა. ზიპერს აქვს ერთადერთი მინუსი, რომელსაც ანუ აი იზოლებული ვარო თქვა და ეს არის ცენზურის დაუცველობა. და ეხა რაში მდგომარეობს ეს? ანუ შეიძლება ადამიანმა ვიდეოში ცენზურა დაარღვიოს, მაგრამ პრობლემა ახლა არში მდგომარეობს. ანუ ხო შეიძლება უბრალოდ რომ დავადოთ ცენზურა მსგავს ვიდეოებს, აი მაგითა დავიღოთ სარიშვილი კონკრეტულად, ნუ რა თქმა უნდა სარიშვილსაც მე გადავალთ, ისეთი უცენზურო სიტყვას თუ ამბობს, რაც მართლა ძალიან ცუდია და ან რაღაცა, ხო ტულს ადებს რაც შეულებრივ, რაც ნიშნავს, რომ ცენზურას იცავს ასე თუ ისე ვიდეოებში და ეგ არის კარგი. და რა შეეხება ხარისხს და ვიდეოებს, აი რავი, ტოპ დონე არის, იმაზე მაღალი ხარისხი რა ზიპერს აქვს, მე რავი ძალიან ბევრი YouTuber-ს არ ქონია საქართველოში, ასე რომ ზიპერს გავუშვათ ბეში, არანაირი პრობლემა არ მაქვს მე. G2G-ც, ნუ რა თქმა უნდა, იღებს gaming ვიდეოებს, უმეტესად Counter Strike-ის ვიდეოებს, და G2G-საც საკმაოდ კარგი არხი აქვს, ერთადერთი ის არის, რომ ყოველთვის არის Counter-ის ვიდეოები და ვფიქრობ, რომ დაუშვათ მას სხვა ვიდეოები რომ გადაიღოს, რომელიც ხალხს კიდევ უფრო აინტერესებს, ვიდრე Counter Strike-ი, უფრო მეტი მაყურებელი ეყოლება, ჩემი აზრი არის ესეთი. მაგრამ რაც შეეხება ხარის, რა თქმა უნდა, ის უმაღლეს დონეზეა, იმიტომ რომ რამდენი გამომწერი ყავს, არც ეკადრება საერთოდ დაბალი ხარისხი, ასე რომ მოდით G2G-ს გავუსვათ ბეში, რატომაც არა. ამას არ უყურებ, წარმოდგენა არ მოხს, ანუ სახელიც არ ვიცი რეალურად, იმიტომ რომ ფიქრობ ისეთი არხია, რომელიც ჩემ პირად ინტერესებში არ შედის და ალბათ სამის გამო, თუ რაღაცა მაგარი არხია ძალიან დიდი ბოდიშით. მაგრამ ნუ რას ვიზავთ, მართლა არ მოხს ნაყურები შენი ვიდეოებისთვის. გიორგი დანელია. აი გიორგი დანელია. რა თქვა გიორგი დანელიაზე? ანუ მართლა ძალიან კარგ ვიდეოებს იღებს, კარგი ხარისხი აქვს, ერთ-ერთი ყველაზე დიდი YouTuber-ი არის მართლა საქართველოში ამჟამად. და ხო, ანუ მარტო გიორგი დანელიას არხი არ აქვს, ანუ მას კიდევ სხვა ბევრი არხი აქვს. სხვადასხვა სტილში, ანუ სხვადასხვა ინტერესებში, ანუ როგორი ადამიანიც არ უნდა იყო, ყველაზე, ანუ ეგ მინდა რომ თქვა, როგორი ადამიანიც არ უნდა იყო და როგორი ინტერესებიც არ უნდა ქონდეს, გიორგი დანელიას შეხვდები ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველა სტილის არხი აქვს აბსოლუტურად. მანქანების არხი ქონდა, ეხა ეს თავისი ტექნიკის განხილვის არხი ქონდა, რაღაც პერიოდი მე მგონი გეიმინგ არხიც ქონდა, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ რაღაცა ეგეთი იყო. მოკლედ, გიორგი დანელია, მოდით და გავუშვათ აში, იმიტომ რომ გიორგი დანელიას მართლა სასწაული ვიდეოები აქვს და რავი, ჩემი აზრით, ჩემი პირადი აზრით, მისი ხარისხი არის უმაღლესი ამჟამად საქართველოში. ჩემი აზრი არის ესეთი. შემდეგი არის რატის ბარი სხვათა შორის არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად განვითარებადი YouTuber-ი საქართველოში, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი იდეით შემოვიდა ქართული YouTube სივრცეში. და რატის ბარზე ზედმეტი ლაპარაკი აღარ გვინდა და ეგრევე უშვებ ა კლასში, იმიტომ რომ მართლა სასწაულ ვიდეოებს იღებს, ძალიან სახალისო ვიდეოებს იღებს. ნუ მოკლედ, კი ბატონო, გავუშვათ აში რატის ბარი. შემდეგი გვაქვს OZ. OZ-ის ვიდეოებს არ უყურებ. პირველად OZ-ზე ზოგადად გავიცანი ზუმერის ვიდეოებში, იმიტომ რომ აი
პირდაპირ გეუბნებით, რომ ტელეფონებზე რაც კი ვიცი ამ ადამიანისგან, ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას იძლევა და მაგრამ რო გითხრათ დიდათ, რომ მის არხზე ვარ გადასული და რაღაცა ნაყურები მაქვს ვიდეოებისთვის, არა, ასე რომ ანუ იმას რო შევაფასებ, რაც ნაყურები არ მაქვს, ხო, შესაბამისად არ ვიცი ჩავსავ, ვიცი რომ კაი ადამიანია, კარგ ინფორმაციებს იძლევა ხოლმე და ძალიან მხიარული ადამიანია, მაგრამ როგორც ვიდეოები არ მაქვს დანახი და ასე რომ ფიზიკურად ვერ შევაფასებ. Go let's play, აი არ ვიცი, პროსტა ამ ადამიანზე რა უნდა ვთქვა, მართლა ძალიან ძლიერი იუთუბერი არის. კაუჩი JPO-ში აში ჩავაგდოთ, იმიტომ რომ Go let's play არის მართლა ძალიან მაგარი gaming იუთუბერი. თან მიმოწესაც საქართველოს ჩამოვიდა და ის football challenge-ები, ფეხბურთის challenge-ები დაიწყო, ძალიან დიდი რაოდენობით მაყურებელი ყავს და ძალიან მაგარ ხარისხში აკეთებს ამ ყველაფერს. თითქმის არის რატის ბარის სტილის ეს მისი საფეხბურთო challenge-ები, შეიძლება ვიწოს ადამიანებს და მისთვის საინტერესო რაღაცებს აკეთებენ რა. და ასე ვთქვათ, რატო არის ახლა ეს არხები, ეს ვიდეოები ყოველთვის ბევრი ნახვებით. ყველა ადამიანს, ანუ ყველა მაყურებელს აინტერესებს მისი საყვარელი იუთუბერი როგორი იქნება და უშოთ ფეხბურთში, დალევაში, მაგრამ რატის ბარის ადგილს რა ვიყო და სწორედ ამის გამო ხდება, რომ ეს ვიდეოები ძალიან მაგრად პიარდება. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე, ეს არის LC-ა, ხო? არა, LC არ არის. მილოვაა, კაცო, LC მეთქი. მილოვა. მოგლით, მილოვას პირველში ჩავაგდებ ბეში და ავხსნი რატომაც. მილოვა არის მართლა ძალიან კარგი იუთუბერი. უბრალოდ რაშია საქმე რა. ძალიან ბევრს გადაობს ტიპი, ანუ მისი ვიდეოებიდან ერთ სერიოზულ მონაკვეთს ვერ იპოვით. რაც აი ძალიან ხუმრობაში არის რა უკეთები გადატანილი და ზუსტად ეგ არის, ну შეიძლება ზოგისთვის კარგი არის, მაგრამ ჩემთვის პირადად ცოტა ისე გამოდის, რომ სულ გადაობა. ანუ მისი არც ერთი სერიოზული ლაინი, ანუ სიტყვები მე თავში არ მამახსოვრდება და ეგ არის ერთადერთი პრობლემა. Slender BM-ი ახლახანს არხი გაუტეხეს და როგორც ვთქვი დაიბრუნა, ასე რომ გილოცავ არხის დაბრუნებას, თორე შენი არხი რო გაუქმებული ყო, ალბათ Facebook-ზე ხალხი თავს მოიკლავდა, და ძალიან დიდი ფანები ყავს Facebook-ზე, მის Facebook გვერდში გუჯგუბში მეც ვარ გაწევრიანებული და მართლა ძალიან უყარს თავის გამომწერებს Slender BM-ი და Slender BM-საც მოდით ჩავაგდებ A-კლასში, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი იუთუბერია. ვფიქრობ, რომ უფრო უცხოური სტილის ვიდეოებს იღებს, ანუ უცხო ქვეყნის სტილის ვიდეოებს იღებს. და ვფიქრობ, რომ გეიმინგის მხრივ საკმაოდ მაღალ დონეზეა. ეს არის GeoMiner-ი. GeoMiner-ს გავუშვებ. რავი. სად გავუშვა GeoMiner-ი? არ ვიცდო. GeoMiner, ბიჭო, ეს ცედადე, ესე რომ რჩება, ეგ მაგარი მიტყდება. და ვიღაცა ცეში უნდა ჩავაგდო. რაღაც ვიღაცას მოვიგდებ უეჭველი, ვიღაცას უეჭველი მოვიგდებ ცეში. მაგრამ აი GeoMiner-ს ფიქრობ ახლა რომ ცეში ჩავაგდო და ახლა ვაგისნით რატომ რა. GeoMiner-მა თავის მაყურებელში გამოიწვია ცოტა დაბნეულობა და ახლა ის რაში მდგომარეობს. ჯერ იყო GeoMiner-ი, მერე გადაირქვა სახელი რაღაც სხვა რაღაც სახელი ერქვა და მერე ისევ დაიბრუნა GeoMiner-ი. ახლა ეს რა პრობლემას ქნის ადამიანებში? ანუ ყველას ეხა ისე წარმოდგენა აქვს, რომ GeoMiner-ი ადრე იყო უკეთესი რა და მაგის გამო ცოტა მაყურებელი დაიბნა. მეც პირადად ადრე ძალიან ხშირად უყურებდი ხოლმე GeoMiner-ს ბავშვობაში რა, ეხლა რამდენი წელს ვიყავი ხოლმე, სადღაც ესე 14-15 წელს რო ვიყავი და რა ვქნა, აი ძალიან მომწონდა მისი ვიდეოები, თან მაშინ მითუმეტეს როცა Minecraft-ზე, აი ჩემთვის იყო Minecraft-ი იმენა, აი ტოპადონი რა ხოლაზე ხარ. და ძალიან ხშირად უყურებდი ხოლმე. მოდით მაშინ GeoMiner-ი ჩავაგდოთ C-ში ესეთი არეულობის გამო. მაგრამ მართლა ძალიან კარგი იუთუბერია, კარგი ხარისხი აქვს და ყველაფერი კარგად აქვს. კაი, ეს არ ვიცი, თუ სიმართლე გაინტერესებთ, რაღაც ნაცნობი სახე კი არის, მაგრამ ლოგოს მიხედვით ვერ ვიცანი. ასე რომ მოდით არ ვიციში ჩავაგდო, არ ვიცი ნამდვილად მისი ვიდეოები. კაი, საეჭვო კაცი, აი საეჭვო კაცი. თითქოს საეჭვო კაცის ნახვები ეხა ცოტა დაეცა, რასაც მე ვამჩნევ, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, იმ საჭმელების განხილვებს ნაკლებად იღებს ამ ბოლო დროს. რაც ცოტა საკუკმანო ამბავია. მაგრამ რაც შეეხება არხს და მის ხარისხს, არის უმაღლესი ზონე, ძალიან მაგარი ხუმრობები აქვს ხოლმე ამ ადამიანს. და მოდით ჩავაგდოთ A კლასში საეჭვო კაცი. პატო არის იუთუბერი, გეიმინგ იუთუბერია, ძალიან ხშირად სტრიმებს იღებს ხოლმე, მეგონი კაიხანე ვიდეო არ დაუდია, უმეტესად სტრიმებს იღებს ხოლმე და ნუ რაღაც მქონდა ქვემოქმედებას ეწევა ეს ადამიანი. პატოს დონაციების დიდი ნაწილი ხშირ შემთხვევაში ხმარდება სოციალურად დაუცველ ადამიანებს, რაც ძალიან კარგი არის და ძალიან სასიამოვნოა. მოკლედ B კლასში ჩავაგდოთ პატო. კაი, მოკლედ ჩავაგდოთ B კლასში პატო.
Grigala Picro Pro Adre Upro Argadiho Vidre Echlaris. Ano, Echa Berad Naklebi Nachwebi Akshwidebze. Vidre Adre, Adre, Iho, Grigalas Hana, Ragaz Periodi. I chat alternatives video so you have the home, Madiho, I. Grigala უმაღლეს დონეზე ასული რა ძალიან ბევრი ნახვები ქონდა ვიდეოებზე და ყველაფერი ხარისხს რაც შეეხება ვფიქრობ აი პირველი იუთუბერია რომელზეც შემიძლია თქვა რომ ცოტა ხარისხი აქვს დასახვეცი იმიტომ რომ რაღაცა დეტალები ხა ადამიანს რო უყურო შეიძლება არ მოგეწონოს ედიტის მხრივ არის ძალიან მაგარი იუთუბერი ძალიან მაგრად ედიტებს ვიდეოებს მაგრამ თითქოს რაღაცეები აკლია და მის გამოწევებთან შედარებით ვფიქრობ რომ ხარისხი ოდნავ მეტი უნდა იყოს ასე რომ მოდით გრიგალა ჩავაგდოთ ცეში Auto X is ერთი ყველაზე მეტად რა არ მომწონს ეხა პირდაპირ გეტყვით. იღებს ჩატ ალტერნატივის ვიდეოებს, შეტია ხუთი სტრიმები აქვს ხოლმე, ბევრ რაღაცას აკეთებს ხოთ შორის, მრავალფეროვანი იუთუბერია, მაგრამ ძალიან თხოვ ერთი ცხონა მაქვს. შუქი ათე ხოლმე, როცა ვიდეოს იღებს, იმიტომ რომ ჩაბნელებული კადრი როცა არის ადამიანს, ნაკლებად უნდება ამ ვიდეოს ყურება. და ვფიქრობ, რომ ეგ არის მისი მინუსი, დანარჩენი მართლა ყველაფერს კარგად აკეთებს, კარგად აედიტებს ვიდეოებს და ნუ ყველაფერი კარგად არის. ასე რომ, ნუ კარგადაც ხუმრობს. ოკეი, AutoX-ით გავუშვათ ცეში, აი ცოტა ცე მოიხოდა ცოტა. ზალენდი, ამის არხი არ ვიცი მართლა, არც გამიგია თუ სიმართლე გაინტერესებს, არ ვიცი, ალბათ ჩემი ტესტებში აჯდება ისევ. ეს არ ვიცი ვინ არის ეს მე მგონია ელსია ბიჭო ეს ჩანელ ელსია ხადავ ოკეი ცოტა ლოგო შეუცვლია ხო აშკარად ლოგო აქვს შეცვლილი ანენი ხანი ვაკვირდებოდი და მეთქი ეს რანაირი ლოგოა თქო ნუ ალბათ ჩანელ ელსია თუ რაღაცა შემიშალა მე მაპატიეთ ჩანელ ელსი არის ძალიან მაგარი იუთუბერი მართლა ძალიან მაგარი იუთუბერია ძალიან მაგრად ხუმრობს ხოლმე და კარჩე ბევრი ლაპარაკი არ გინდა ჩანელ ელსიზე იმიტომ რომ მართლა ბევრი არაფერი არ ვიცი დიდათ არ უყურებ მის ვიდეოებს მაგრამ რაღაცები ვიცი და ამის გამო ჩავაგდებ B კლასში ჰანგრიმენი რამოდენიმე ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი არის, რომლებიც მიდიან სხვადასხვა რესტორნებში და აგემოვნებენ რაღაცა საჭმელებს. მათი კონტენტი ძალიან მომწონდა, ყოველთვის ვაფასებდი მათ კონტენტს. კონკრეტულად ჰანგრიმენი, სწორედ ადრე რო ქონდათ არხი ის ნაკლებად მომწონდა, ეს მართლა კარგი არხია, ასე რომ ჰანგრიმენსაც მოდით გავუშვებ B კლასში, რატომაც არა. ამ ვიდეოებს არ უყურებ, მართლა არ უყურებ ამ ვიდეოებს, მე მაპატიეთ, სავარაუდოდ ვიციო რაღაცა მეებზე რა ქვია. რაღაც ფუნჯებზე და რაღაცებს სახეზე რო ისვენ, არ ვიცი. რაღაცა ეგეცია რა კარჩი, მაგრამ არ მიყურები ან არ შედის ჩემ ინტერესებში მაგას მომყოლთვის. ეს არის აუ ამას რა ქვია, ტო სკინია რა, კარჩი მოტოციკლეთ დადის ხოლმე რა. კარჩი, სკინიზე ხა რისი თქმა შემიძლია? სკინი. ნორმალური იუთუბერია, საკმაოდ საინტერესო ვიდეოებსაც იღებს ხოლმე მითუმეტეს ის. რაც არის ხოლმე მოციკლეთ თუ დადიხარ და რაღაც თემებზე ვსაუბრობ, მართლა კარგი არის. და ნუ რავი ხა, ამაზე მეტის თქმა არ შემიძლია მე, იმიტომ რომ იშვიათად უყურებ ხოლმე მის ვიდეოებს, მაგრამ ვიცი და ასე თუ ისე მიყურებია მისი ვიდეოებს, ასე რომ მოდით გავუშვოთ ცეში ხარში. კაი. გვაქვს Nika TMG. Nika TMG-ც საშუალოდ იგივეს ვიტყვი რაზე, რაც ვთქვი Slender BM-ზე. ვფიქრობ, რომ უფრო უცხოური ვიდეოების მხარეს გადადის, იღებს განსხვავებულ ვიდეოებს და ვფიქრობ, რომ კარგად ვითარდება საქართველოში გეიმინგში რა, ანუ ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს კიდევ განვითარების, მეტი რაღა უნდა განვითარდეს, კი ითხოვდით 200,000 გამოწერი აქვს ორ არხზე უკვე მე მგონი დაჟე მეტი და მარა არა ფიქრობ, რომ კიდევ უფრო განვითარდება ქართული YouTube და მილიონებსაც კი მივახწევთ ქართული YouTube-ში. აი, ასე რომ მოდი Nika TMG გავუშვათ B კლასში, B კლასში B-ში, ნუ რა ვიცი. ეს გოგო ვიცი TikTok-ზე, მაგრამ ქართული YouTube-ზე არ მინახავს, ან ქართული YouTube-ზე კი არა, ზოგადად YouTube-ზე არ მინახავს ეს გოგო, ასე რომ არც მიყურებია მისი ვიდეოები, შესაძლოა არ ვიცი, ჩავსვათ. გოგოებს არ უყურებ მენა ვაფშე, მარტო ბიჭებს უყურებ. მენა ფემინისტებმა უნდა დამავერბო კონი მენა. ჯეო ზახიდი არის მაგარი ჯიგარი ტიპი. აი ძალიან ჯიგარი ტიპია რა. ძალიან თბილი ადამიანია, ზოგადად მის ვიდეოებს რო უყურებ, ეგრევე მიხვდები რომ აი ძალიან კაი ტიპი არის და ნუ რაღაც თქმა უნდა ხარისხის მხრივაც ძალიან კარგ ვიდეოებს იღებს. ასე რომ მოდით გავუშვათ B კლასში ჯეო ზახიდი. მიხეილ HD არის თუ არ ვცდები საქართველოში პირველი ქართველი იუთუბერი ეს. ზოგადად.
ძალიან კარგად ვითარდებოდა დრო და დრო ძალიან მაგრად ვითარდებოდა, მაგრამ ფიქრობ, რომ ამ ბოლო დროს ჩაკვდა, რაც ძალიან წკინს, იმიტომ რომ იმ პერიოდისთვის, როცა მისი არხი, ასე ვთქვათ, უმაღლეს დონეზე იდგა, ძალიან მაგარ ვიდეოებს იღებდა, მაგრამ ამ ბოლო დროს არ ვიცი, ან ვიდეოებს აღარდებს, ან მე არ მიყურებია, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ადრე ძალიან ხშირად ვიყურებდი ხოლმე და მაინტერესებდა მისი ვიდეოები. ასე რომ მოდით გავუშვათ ცეში. Luckboy-ის ერთადერთი ვიდეო მაქვს ნაყურები, ისიც არის პირბადე-პირბადეს რომ ღერის. ასე რომ, რავი, პირბადეს კაი იყო ტრეკი, მარა არ მიყურებია და ასე რომ არ ვიცი ნამდვილად. GFX TV, აი არ ვიცი რა, არ ვიცი, მთელი ცხოვრება ამ ადამიანს უყურებ რა, მთელი ცხოვრება. დიდად საშიშ ვიდეოებს ვეღარ უყურებ ხოლმე, იმიტომ რომ მეშინი ალბათ კვენცისით ალბათ რომ მეშინია, ძალიან მეშინია. მაგრამ ძალიან ბევრ შემეცნებით ვიდეოებს ვდებს ხოლმე და შესაბამისად ეს GFX TV რო ამ კლასში არ გაუშვათ, ჩემს არის შეუძლებელი. და ორი ლეგენდა მოდის ჩვენთან თაილისში. პირველი არის გიორგი გეიმსი. გიორგი გეიმ, მოკლედ გიორგი გეიმს და ირაკლი გეიმს ერთად უნდა ავიღო, ერთად უნდა ჩავსვა რომელიმე ადგილას, იმიტომ რომ ერთი და იგივე სტილის იუთუბერები არიან, ძმები არიან ბოლოს და ბოლოს, და ესენი არიან ქართული გეიმინგის ლეგენდები. მე მაშინ, როდესაც აი ცით რა პერიოდია, აი სადღაც 2014-15 წლები, აი GTA რომ მაგრა მინდა იმენა, უკვე TextMatch-ში დათრეული მქონდა GTA მე, მაგრამ აი 14-15 GTA მაგრად მინდოდა რა, ხო ზიხარ, ძალიან მინდოდა GTA და მათ ვიდეოებს რო უყურებდი ხოლმე, ასე ვთქვათ, მიგმა ყოფილებდნენ ამ მოთხოვნას და ძალიან დიდი ხანი უყურებდი ხოლმე მათ ვიდეოებს. ამათი აი უდიდესი ფანი ვიყავი, აი ამათი ძალიან დიდი ფანი ვიყავი და აი უბრალოდ შეუძლებელია, რომ ეს ორი ადამიანი აკლასში არ გაუშვა, მართლა შეუძლებელია ჩემთვის. იბათო, დაუშვათ ისინი აკლასში ეგრევე. რამ რუსო. რამ რუსოზე რისი თქმა შემიძლია, გარდა ძალიან ლამაზი მოგონებებისა ჩემი ბავშვობიდან. მოგონდა არა რამ რუსოს სახელით, ჯეო სმაილის სახელით. რამ რუსო, ვინც არიცით, ადრე იყო ჯეო სმაილი, მე ეგრე ვფიქრობ, კი არა, საკმაოდ ბევრს აქვს ნათქვამი, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით ვიცი, რომ ეგრე არის. ადრე იყო ჯეო სმაილი, რომლის ვიდეოების იყო, აი არ ვიცი, აი ძალიან სახალისო, ძალიან სასაცილო, ასე რომ რამ რუსო სწორედ ამის გამო უშვებ აკლასში. აკლასში უნდა შეუშვა უდაოდ. შემდეგი არის კორკოტა. კორკოტას სახელი მომწონდა, ყოველთვის ძალიან კარგად შეხედა და რა ვიცი, კორკოტას ვიდეოებიც ნანახი მაქვს, ასე თუ ისე ამ შემთხვევაში სტრიმებსაც აკეთებს ხოლმე და რა ვიცი, კორკოტა მოდით გავუშვათ ცეკლასში. ბიჭო, დე დამჩა ცარიელი ძმაო, აი დეში ვინღა გავუშვა, მე ვიცი დეში ვინც უნდა გავუშვა. არა, ვერავის ვერ გავუშვებ თო დეში, არ შემიძლია თო, აი მენა არ შემიძლია. კარგი, გვაქვს ქრეიზი მათე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იღებდა ჩატალდენატივის ვიდეოებს და TikTok-ის ვიდეოებსაც იღებდა ხოლმე, TikTok-ის რეაქციებს, რაც ცოტა არ მომწონდა მხოლოდ იმის გამო, რომ ერთ კონტენტზე იყო დარჩენილი. მაგრამ მე დრო შეიცვალა და უფრო საინტერესო ვიდეოები წამოიღო და ვფიქრობ, რომ ცე კლასი ეკუთვნის. Nice. ეს არ ვიცი ნამდვილად, ეს იუთუბერი, ასე რომ არ ვიცი შევსვავ. რედ ზერგა, მისი ვიდეოს განხილვა გავაკეთეთ სტრიმზე, ალბათ რავი, ვინც იყავით გეხსამებად. რედ ზერგა მართლა ძალიან კარგი იუთუბერია, ძალიან კარგად ღადაობს. ჯერ მარტო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კლიპით მოიპოვა პოპულარობა, რომელიც ტელევიზიაშიც კი გავიდა. მამა, ჩვენ რომელი ხაცათაში ნაცმი დაიყო სახელშენი? მოიცი სუპერშენი იყავლი მეტი! მეტი ჩაცახდი ხო? გიორგი ვარდოსანიძე. გიორგი ვარდოსანიძე სავარაუდოდ იმას ვიტყვი, რაც ციფერზე ვთქვი, ელემენტარული, ანუ ცენზურა რო დაადოთ ხოლმე, ეგეც სიტყვებს ძალიან კარგი იქნება, მაგრამ რაც შეეხება მის კონტენტს, ძალიან კარგი ხარისხის კონტენტს იღებს და რა ვიცი, ყველაფერი კარგი აქვს, გარდა იმ დეტალისა, რაც წეღან ვახსენდი. ასე რომ მოდით, რა ვიცი, გავუშვათ B-კლასში. დავა. ეს არ ვიცი ნამდვილად, ნაცნობი ლოგო არის, მაგრამ არ მახსენდება ეს იუთუბერი, ასე რომ არ ვიციში გავუშვებ. შეიძლება ვიცი კიდეც, უბრალოდ ლოგო არ მახსენდება, არ ვიცი. ლაშა გელაშვილი, ხო ეგ არის სახელდაყვარი, თუ არ ვიცი, ნიჭიერის გამარჯვებულიც იყო რაღაც პერიოდი.
იყო ნიჭიერს გამარჯვებული და საკმაოდ კარგ ვიდეოებს იღებს, ანუ არ წარმომედგინა თუ ლაშა გელაშვილი ესე გაიქაჩებოდა ქართული YouTube-ზე, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ნიჭიერში გამოვიდა, ვიცი YouTube არხი ხო არა, აქ YouTube-ში ჩავწერე რაღაცა რაღაცა და დიდი YouTuber-ი არ იყო, პატარა YouTuber-ი იყო, მაგრამ ეხა იმდენად გაძლიერდა და იმდენად ბევრი გამომწენი მოემატა, რომ აუცილებლად აღსანიშნავია ეს ფაქტი, ასე რომ დავაიქ ჩავაგდოთ B-კლასში. Da B-klasi uke meore krugze zavedit imena. Django. Ai Django. Django. Aris martla zalyan kargi streameri da youtuberi. Ძალიან სახალისო ვიდეოებს იღებს ხოლმე, ყველაზე მეტად მევასება ანუ ვიდეო რო გადაიღო მაშინ შაურმის მომზადება, შაურმა რო გააკეთა სახში, ყველაზე მაგარი ვიდეოა, რაც კი ოდეს მე მას დაუდია. სტრიმებზე ძალიან შეა ჩავდივარ ხოლმე მის სტრიმებზე, ერთხელ დაჟე სტრიმზე დავარეიდეთ კიდეც და ძალიან გამიხარდა, რო თქვა, რო ბარტო და რაღაცები და სტრიმის უკან ვიდეო ესეთები ვიყავით, აა მაგარია და რაღაცა რა, ხო ასე ხარ. ეგეთები ვიყავით, მსგავსი რაღაცა მოხდა Go Let's Play-ზე, სტრიმზე შემოვიდა, მოგესალმებითო და დავყარა ხალხი, იმენა იქ გული წაგვივიდა რაღაცა კაპლები, ვალერიანები მოგვაყარეს ეგრევე. ოკეი, Django გაუშვათ. სადა. B-კლასში, хорошо. თემურ გვარაძე არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი gaming youtuber-ი საქართველოში, რაც ძალიან מחარებს. ეხა ასხათო შესაძველი ლოგოა ჩამატებული, ახალი ლოგო აქვს, ახალი ბანერი და ლოგო აქვს, რაც ძალიან უხდება, მე თუ მკითხავთ. თემურ გვარაძე, ანუ ჩემ ვიდეოებსაც ალბათ ეტყობა, ჩემ ვიდეოებს და სამნეილებს, რომ თემურ გვარაძის დიდი ფანი ვარ. პირდაპირ ვამბობ, თემურ გვარაძეზე ვაფრენდი ადრეც და ეხლაც, მართლა ძალიან კარგი იუთუბერია, მართლა ძალიან მაგარი. ხარისხი არის ზედონი, აი იმის იქით, რომ დონი აღარ არის, ეგეთი დონი აქვს, ეგეთი ლეველი აქვს gaming ვიდეოებში და აი ფიზიკოა შეუძლებელია, რომ თემურ გვარაძე ჩავსვა ას გარდა სხვა კლასში. ფიზიკოა შეუძლებელია, ასე რომ გაუშვათ ა კლასში თემურ გვარაძე. ოქტოპუსი სხვა რა უნდა თქვენ, მაგრამ მაგარი ჯიგარი ტიპია, კარგად ხუმრობს, ყველაფერი აქვს ძალიან მაგარ დონეზე, ასე რომ ჩავსვა ასში. გიორგი სარიშვილი არის იუთუბერი, რომელიც ჯდება ჩემს ინტერესებში, ავტომობილებში. ძალიან მიყვარს, ძალიან ბევრ იუთუბერს უყურებ ავტომობილებთან დაკავშირებით და ძალიან მიხარია, რომ საქართველოში ყავს ესეთი ძლიერი ავტობლოგერი, ასე რომ უდაოდ აკლაში უნდა ჩავსვათ გიორგი სარიშვილიც. და ვინ დაგვრჩა? პროვოკატორი, ალბათ ეხა იცით რა აღარ არსებობს პროვოკატორი, რასაც აკეთებდა, ძალიან მაგრა აკეთებდა. ეს იყო, ანუ ის რო ფოკუსებს ძალიან მაგრად აკეთებდა, ნიჭეშიც იყო გამოსული, ვანაშოუშიც იყო გამოსული, რაღაცეები აქვს ხელებში და ხო ასე ხეთ, იმენა რაღა, აი ესე ეხა ის აი ხაში რაღაცა ბურთი რომ მქონდეს რა ჩამოკიდებული, ხო ასე ხეთ, იმენა იგრი ათამაშებდა ხელში რაღაცებს, იმას რა ჩანგავს ეფერებოდა და ღუნავდა, მაგრამ YouTube-ზე მოვიდა და საკუთარი კარიერა მთლიანად დაანგრია, გადაუარა ყველა YouTube-ს. სრული ამთიტყვის მნიშვნელობით, მართლა პროვოკატორი იყო, პირდაპირ მნიშვნელობით იყო პროვოკატორი. ცდილობდა რომ რაღაცა ხარვეზები ეპოვა YouTuber-ებში, მის პროვოკაციას წამოეგებოდნენ ხოლმე ეს YouTuber-ები და საბოლოოდ ანადგურებდა მის ვიდეოებში. რა უქნა Alex Reis? რა უქნა, ასე რა ქვია, აუ რა ქვია იმას, კომპიუტერს რა წყობდა ხოლმე, ხა აღარ არის მე მგონი. ისა, ხო, gamer PC გამახსენდა, მაგას რა უქნა და რა ვიცი, ძალიან ბევრი YouTuber-ი გაანადგურა თავის ვიდეოებში, ასე რომ მე მას დეზე მაღლავია ჩავსო ფიზიკურად, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ უფრო საინტერესო ვიდეოები უნდა შემოეთავაზებინა ჩვენთვის. ხარისხი კარგი ქონდა, მაგრამ რასაც აკეთებდა ძალიან სიბოროტე იყო, მე თუ მკითხავთ. მოკლედ, ყველა ჩავსვით B-ია და ჩესვლას არ ვაპირებ არავის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ყველა ძალიან კარგად გადავანაწილე, B და A არის მართლა ძალიან კარგი შედეგები. ეს რა თქმა უნდა ჩემი აზრი არის, პირდაპირ გეუბნები, იმედი მაქვს ბევრს არ გეწყინებათ. ერთადერთი პროვოკატორი ჩავსვით D-ში, იმიტომ რომ მას მართლა ძალიან დიდი მინუსები ქონდა თავის არხში. არ ვიცი, შეიძლება საკმაოდ ბევრი დაგვიგროვდა, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი, იმიტომ ყველა გოგო ვინც აქ არის, გოგოებს არ უყურებ ვაფშე, მე მგონი ესეც გოგო არის ზუსტად, არ ვიცი. მოგეთ მეგობრებო, გამდინარე იქიდან, რომ ჩვენი თაილისტი დასრულდა, ძალიან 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 დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ, რომ ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, საკმაოდ დიდი ვიდეო გამოვიდა, სავარაუდოდ. არ დაგეძლო დალაიქება, არხის გამოწერა, მე კი სამომავალ რა თქმა უნდა არ ვიცი როგორ ვიდეო შეგხვდებით. ნახვამდის.